ზოგადად ძალიან საჭირო საკითხს წარმოადგენს ტრანსპორტში კითხვა და თქვენ როგორ ხართ ამ მხრივ თუ კითხულობთ მეტროში, ავტობუსში ან სამარშრუტო ტაქსში? შეიძლება მეკითხ რა. გადავხედე მე შენ თემას და ვიცოდი სხვათა შორის და მე დავფიქრდი და მე არ გამოვირჩევი საზღვარგარეთ ასე ვთქვათ ნიშნულ-მოსვლით, მაგრამ მე მაინც გონია რომ თუ მიდიხარ გურიაში აუცილებლად უნდა წაიღო ნოდარ დუმბაძე და გადაავლო კიდევ ერთხელ თვალი, რადგან ის განწყობა და ის ემოციები, მიუხედავად იმისა, გურულები არ მოგცემენ იმის საშუალებას, რომ შენ სხვა ემოციებით ჩახვიდე იქ, მაგრამ გეხმარება. ნუ თუ შავში მივდივართ, მაგალითად შეგვიძლია ვაჟებშავ, მაგრამ ასე რომ მივხვდეთ, ეს ჩემი აზრია. კი, მე აბსოლუტურად გითანხმებ. მეც ვიტყვით ჩემს თუ შეიძლება, როდესაც მგზავრობ და განსაკუთრებით თუ საქართველოსთან მე მგზავრობ უცხო ქვეყანაში, აუცილებლად თან უნდა მქონდეს ჯონათან ლივინგსტონი, იმიტომ რომ საოცარ მოტივაციას მაძლევს ეს და ძალიან მოხდება ფრენას კი. ამაზე არ მეთქი. იცი ფრენაზე ხლა გულწრფელი უნდა ვიყო რომ ფრენის დროს არ ვკითხულობ. ნერვიულობ ხოლმე. ნუ არც ისე, მაგრამ დიდად კონცენტრაციას ვერ მოვახდენ. თუმცა მგზავრობის დროს კითხვის პრობლემა არ მაქვს, ზოგს თქვა უსიამოვნე შეგრძნება ეუფლება ხოლმე და თავისუფლად შემიძლია ვიკითხო. უფრო მარტივად საკითხავი, თქვა ჰენრიკ სენკევიჩის სტილის მწერალს ნამდვილად ვერ წავიკითხავ გზაში, სახლში რა თქმა უნდა, მაგრამ გზასაც თავისი შესაბამისი წარმოგვიდგინეს ჩვენს დედაქალაქში ხშირად შევხვდებით ხოლმე ადამიანებს მეტროში, რომლებიც კითხულობენ, არ ვიცი ესე პოზიტიურად ვარ განწყობილი და მე მიხარია ხოლმე თუ მართლა მომრავლდნენ დედაქალაქში მკითხველები, მაგრამ მეტროში არ უჩივით მკითხველების ნაკლებობას, რაც ძალიან მახარებს, მაგრამ ამ შემთხვევაში არ გულისხმობ მეტროს, იმიტომ რომ ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა მეტროში რას ვკითხულობ, უნივერსიტეტის კონსპექტებითაც გიჟივით დავდივარ ხოლმე, მაგრამ როდესაც მგზავრობთ მატარებლით და შორ დისტანციაზე გამიგებენ ისინი, ვისაც დასავლეთში აქვს სახლი ან ოჯახი ყავს ეგეთ ჩემს მსგავსად და ხშირად უწევს აი ამ ზარმაზარი დისტანციის დაფარვა. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ავარჩიოთ ისეთი ლიტერატურა, რომელიც იქნება აი როგორც შენ აღნიშნე მარტივი საკითხავად და არ იქნება ძალიან დამღლელი და ხან ჯობიათ ხელკანიანი წიგნი. აი რომ ფსიქოლოგიურად ცოტა ისეთი მომენტია რომ იწყებ მგზავრობას და იწყებ წიგნის კითხვას, იქვე გინდა დაასრულო და დაასრულო წიგნით. მე რაღაც გამოწვევასავით მაქვს ხოლმე თუ ოდნავ დიდი წიგნები მაქვს, ვცდილობ რომ გიჟივით ვიკითხო და ბოლოს მაინც დავასრულო, ხო. პირველი წიგნი რომელიც აი ამ სრულიად სუბიექტურ და პირობით სიაში პირველ ადგილას მოვათავსე, იმიტომ რომ ეს შედგება ესია იმ წიგნებისგან, რომლებიც მე მართლა წავიკითხე მატარებელში და მართლა გავფიშდი. პირველი ეს წიგნი არის გაბრიელ გარსია მარკესის კოლუმბიელი მწერლის და მაგიური რეალიზმის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენლის ნამუშევარი, რომელიც 2004 წელს გამოვიდა. ეს ნამდვილად არ არის მარკესის საუკეთესო წიგნი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მარტო ბიზნეს წელიწად და მე პირველად ყველაზე მეტად მიყვარს პატრიარქის შემოდგომა. მაგრამ წიგნი, რომელზეც ახლა ვსაუბრობ, არის ჩემი ნაღვლიანი მეძავების გახსენება და ძალიან მიყვარს და არა მარტო მე ბევრისგან გამიგია რომ ეს წიგნი ტრანსპორტში წაიკითხა, იმიტომ რომ ის ენა ცოტა პირქუში, ირონიული, სარკასტული ძალიან უხდება რაღაცნაირად გზავრობას და ეს წიგნი შეეხება ადამიანის სურვილებს და შესაძლებლობებს, მათ თანხwebdress და ძალიან უცნაური სიუჟეტი აქვს, არის 90 წლის მამაკაცის და 14 წლის გოგონას ასიყვარულო ისტორია, არ შეშინდეს ჩელი ასე ნომრული. ეს არის ფაბულა და ჰიპერბოლა, რასაც გაზვიადებას ვეძახით და საქმე სრულიად სხვა რამეში არის სინამდვილეში. აქ შეხვდებით ნებას, მაგრამ შეხვდებით სიწმინდეებსაც, ისეთ ადგილას, სადაც ნამდვილად არ ისაქმება მას. მეორე წიგნი, რომელიც ბათუმში მიმოვალმა წავიკითხე და ზუსტად მახსოვს ის ემოციები, რაც სამ წიგნმა დამიტოვარი, დოვლატოვის ჩემოდანი. თუ წავიკითხავთ წიგნები ბათუმშის გამომცემლობამ გამოსცა და დიდი მადლობელი ვარ მათი, იმიტომ რომ ესეთი სიამოვნება ქართველ მკითხველს მიანიჭეს. ეს არის რუსი მწერალი, ემიგრანტი, რომელიც მერე ისრაელში გადავიდა და აღწერს საკუთარ ცხოვრებას ძალიან მარტივად. ისეთი ხერხი აქვს მას ნაპოვნი, წიგნს ქვია ჩემოდანი და აი ამ ჩემოდანში ჩალაგებული ნივთების ისტორია ცალ-ცალკე თავებში გვიყვება. საერთოდ ძალიან მოსახერხებელია წიგნის კითხვა, როცა თავებად არის დაყოფილი, მით უმეტეს გზაში, იმიტომ რომ რაღაც ნიშნულები გაქვს თითქოს. ზუსტად, ეგეც ფსიქოლოგიური მომენტია. და ძალიან ბევრი წიგნი დაწერილა საბჭოთა კავშირზე და ამ უტოპიაზე და აი ამ ძიმეზე, მაგრამ აი ესე იუმორით და ფელეტონისტურად და საოცრად მე მგონი არც ერთი არ გადმოსცემს აი იმ აბსურდს, რაც მაშინ ადამიანებს სჭირდათ. და დასაწყისიც სრულიად გენიალური აქვს. საპასპორტოში ის ზუკნა მეუბნება. ბოდიში ხდე, უბრალოდ ავტორმა თქვა ასე. ციტირებას შერაშუაში ხარ. და ნამდვილად გიჟივით ვიცინოდი მთელი გზა და გზავრები ცოტა გაოცებულები მიყურებდნენ. რა ცინებს. კი, ნამდვილად.
შემდეგი წიგნი, რომელიც კი სრულიად შესანიშნავი არის საკითხავად და სიმარტივის თვალსაზრისით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ნაკლები აზრიდებს ვინმეზე, ეს არის ჯეკ კერუაკის წიგნი თაგვებსა და ადამიანებზე, ეს არის დიდი დეპრესიის პერიოდის ავტორი და მისი წიგნები ყოველთვის გამოირჩევა საოცარი ოპტიმიზმით და აი იმით, რამაც ადამიანები მაშინ გადაარჩინა, იმიტომ რომ ადამიანები ძირითადად იკვებებოდნენ ხელოვნებით, კულტურით, იმიტომ რომ მაშინ ეკონომიკურად ძალიან უჭირდათ, მოგეხსენებათ ეს პერიოდი, ძალიან მძიმე იყო ამერიკელებისთვის და ჯეკ კერუაკმა მართლაც შეძლო აი კონსერვის რიგი მიყვარს ძალიან აი ამ ჟანრში, პოზიტივის, აი როგორც ჩვენთან 90-იანებს ვუდგებით ხოლმე რაღაცნაირი სენტიმენტებით, რომ აი მაშინ ხალხი ურთიერთობა და დაახლოებით აი ესეთი ცოტა შერჩევით მეხსიერების ამბავი მგონია, კარგს ვიმახსოვრებთ ხოლმე ძირითადად, მაგრამ კერუაკიც და ეს ნაწარმოები ნამდვილად არ არის სასიამოვნო მოგონებებზე, თაგვებსა და ადამიანებზე, ეს არის შოტლანდიელი მწერლის რობერტ ბერნსის ლექსის მიხედვით არის სათაური შერჩეული, რომელსაც ჰქვია მინდვრის თაგვს. აი ამ ლექსში მიწის დამუშავებისას ავტორი უნგრევს სოროს თაგვს და ზუსტად თაგვის საუკეთესო გეგმების ჩაშლას არის შედარებული ადამიანის საუკეთესო გეგმების ჩაშლა და ფილმიც არის სხვათა შორის 92 წელს გამოვიდა და ჯონ მალკოვიჩი თამაშობს, ძალიან კარგი ფილმია და ეს წიგნი ძალიან ბევრს გატირებთ. ანუ თუ იგივე ადამიანებს დაემგზავრეთ, ვისაც ჩემოდნის დროს ნამდვილად შეიტანენ თქვენ ფსიქიკურ ჯანმრთელობაში, იმიტომ რომ აი ეს ნამდვილად ძალიან დამთრგუნველი და ესეთი წიგნი არის, რომელიც წარუშულ კვალს დატოვებს თქვენზე. მეოთხე წიგნი, რომელიც აი ამ სიაში ჩავსვი, შმიტი, ავტორი, მე მგონი ყველაფერი ნათქვამია, იმიტომ რომ შმიტის ყველა წიგნი უხდება გზას. მე განსაკუთრებით მიყვარს ულისე ბაღდადიდან და ოსკარი და ვარდისფერი ქალბატონი, რასაკვირველია. და სხვათა შორის საყვარელი წიგნი და თან ისეთი თხილკანიანი შმიტის რამდენიმე წიგნი წაიღოთ. კი, ნამდვილად გზაში. და მე ამაყება რომ ავტორს პირადად ხვედრე ვარ და ყოველთვის ამბობ. პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში იყო. სხვათა შორის მეც მინდა თქვა, როდესაც მგზავრობ, რატომ არის კომფორტული? იმიტომ რომ შენი ყურადღება ძალიან ბევრ რაღაცას გადააქვს, ხომ მგზავრობის დროს და ისე აქვს დაწერილი, რომ აი თითქოს არც გჭირდება დიდად აი რაღაცა მის ფსიქოლოგია სიღრმეებში იარო და აი სად ვარ ძალიან მარტივად მზეს უმზირას ამიტომ რო იტყვიან, აი ისე იკითხება. ეს არის დასრულებული ისტორიები ისეთ ადამიანებზე, ვის გვერდითაც ჩვენ ცხოვრობთ და არ არიან ეს პერსონაჟები ჩვენთვის უცხოები და ძალიან მიყვარს ეს ავტორი და როდესაც ვკითხეთ მას, რომ თუ რა იყო მისი საიდუმლო, რამაც ესეთი გლობალური პოპულარობა მოუტანა, მან თქვა, რომ ეს არის ძალიან ძველი ამბავი სინამდვილეში, რომ ის უყურებს სამყაროს ბავშვის თვალით, ცნობის მოყვარეობის თვალით და ჩვენ ვიცით, რომ ბერძნული ფილოსოფიებიც ასე დაიბადა, რომ ყველაფერს უსვამდნენ კითხვას, რატომ, როგორ, რანაირად და შმიტი ზუსტად ესეთი ავტორია და მაგიტო არ გაუჭირდა არც ერთი ბავშვის კანში შეძრომა, რომელზეც ის წერს და გვეყვება. საოცარი ახლა გამახსენდა უბრალოდ ამ წიგნიდან თითო დღე რომ 10 წელია. ამჯერად კლოდ ტილიეს ჩემი ბიძია ბენჟამენი, ეს გახლავთ უძველესი ავტორი, მე-19 საუკუნის დასაწყისი, მე-18 საუკუნის ბოლო და ალბათ მიხვდებით, რომელი ქართული φιλმი არის გადაღებული აი ამ წიგნის მიხედვით. ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ მე მგონი და ბენჟამენ არ დაიდარდო დიახ. ფილმი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მიყვარს და ცალკე გენიალობას წარმოადგენს, მე მგონია, რომ წიგნს სრულიად სხვა ღირებულება და სხვა დატვირთვა აქვს, რომელიც აუცილებლად უნდა წავიკითხოთ, იმიტომ რომ მაინც ქართულ რეალობას არის მორგებული ფილმი და კი, წიგნი სრულიად ფრანგული სულით არის დაწერილი, ძალიან სახალისო და ძალიან კარგი საკითხავია, ასევე თავებად დაყოფილი, ძალიან ესეთი ეს თავებად დაყოფილს მოკლედ ხასიათი. ძალიან მიყვარს რა გავაკეთე. კი, და ძალიან ესეთი პასტორალური და ჩვეულებრივი ოჯახის, მაგრამ ეს ავანტიურისტი კაცის ამბავს გვიყვება, რომელიც ნამდვილად არ მოგაწყენთ, ბოლოს ცოტა გატირებთ და მოკლედ ძალიან პოლიჟანრული და ძალიან საყვარელი წიგნი არის, ესეთი ემოციებით, მრავალფეროვანი ესე ვთქვათ. შემდეგი წიგნი, რომელიც ჩემს სიაში მოვათავსე, ხას უსვამ, რომ ნუმერაციას არავითარი დატვირთვა არ აქვს, უფრო კარგიდან უფრო ცუდისკენ არ მიდის ამ პირიქით, საერთოდ მსგავსი არაფერი. აკა მორჩილაძე, მე მგონი არ ჭირდება ჩემი წარდგენა, აკა ყველას უყვარს, მე არ შემხვდრი ადამიანი, რომელსაც არ უყვარს. უნდა დაგეწყვეტო პირველი. აკა მორჩილაძე.
ანუ ნუმერაციას არ აქვს მნიშვნელობა თქო არა შენ გაამახვილე ამაზე ყურადღება და მეც მაგიტო ნუ შეხელს დააცალე. მოკლედ აი ეს პერსონაჟი რომელიც აკამორჩილაძემ შემოგვთავაზა ობოლეში მიემგზავრება დასავლეთში და ჩემთვის ძალიან სიმბოლურია ხოლმე გამომადგა საგზლად აკა ყოველთვის ყველგან კარგია მაგრამ განსაკუთრებით ტრანსპორტში და გრძელ დისტანციებზე იმიტომ რომ აი ეს ამბები ის ისტორიული პასაჟები რომელსაც ის ისე გვიყვება როგორც მე და კახა ვისაუბრებდით ახლა ძალიან უშუალო და კარგი და ეს პერსონაჟი რომელიც საკუთარ ფესვებთან მიემგზავრება დასავლეთში წიგნში ფაქტობრივად ერთ-ერთი პერსონაჟი არის ძველი თოფი რომელსაც ქვია ობოლე და მე ყველას ვურჩევდი რომ ეს შესანიშნავი წიგნი წაიკითხოს ნამდვილად არ არის ესეც აკას ყველაზე ძლიერი და მაგიტო არ ჩამისვამს უბრალოდ გზას ძალიან უხდება კიდევ ერთხელ აღნიშნა შენი რეკომენდაცია კი შემდეგი ავტორი რომელიც მოდის სიაში არ გადავწყვიტე რომ ქართველებითაც დამეხუნძლა ეს ჩვენი ათეული იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ქართული ლიტერატურა და ჩემ დასამარცხინოდ გვიან შევიყვარე ეს არის მაგრამ არაფერია გვიან ხო საკურველია ეს არის გოდერძის ჩოხელი და მე გოდერძის ჩოხელის მოთხრობები ძალიან მიყვარს მგონია რომ მოთხრობის წერა ყველაზე რთულია და აი ამ შემთხვევაში ეს არის რომანი წითელი მგელი რომელიც ჩემ მეგობრის რეკომენდაციით წავიკითხე გზად და PDF-ში სხვათა შორის თვალი დავიბრმავე მაგრამ ვერაფრით ვერ მოვწყდი იმიტომ რომ ეს არის მისტიციზმი, ქართული ფოლკლორი, ესეთი საინტერესო ნაწარმოები, რომელიც ნამდვილად მოგგვირთ ჟოლას და შეიძლება გადაირიოთ მართლა გეუბნებით, იმიტომ რომ ძალიან გულწრფელად და უშუალოდ, იმიტომ რომ ეს აქ არის მთელი დორაის ხეველები და ადგილის დედა და მთელი ქართულ მთებში ჩაბუდებული საგანძური ჩვენი ფოლკლორის სახით არის ყველაფერი გადმოტანილი და ჩადებული და ესეთ თავის ადგილი აქვს მიჩენილი ყველაფერს და რა ვიცი მე ვისურვებდი ოდესმე რამეს თუ დავწერ აი მსგავსად ფოლკლორულ მისტიციზმში დამეწერა იმიტომ რომ ეს ჟანრი ძალიან მიყვარს შემდეგი ავტორი რომელიც რიგით არ ვიცი მე რამდენი არის აღარ ვაქცევ ყურადღებას საერთოდ ეს არის მოდერწულეისკირი რომელიც არის ავტორი ასევე მისტიციზმნარევი ნაწარმოებისა თუთარჩელა ეს არის მეგრული მთვარის ღვთაება რაღაც დღესასწაულები და ქურუმები და ძალიან საინტერესო მაგრამ ამავდროულად შეზავებული არის ადამიანურ ურთიერთობასთან ძალიან რეალურ ადამიანურ ტრაგედიებთან და ძალიან საინტერესო არის თავისი გრძნეული გველი ბაღი ძალიან ბევრი სიმბოლო არის ამ ნაწარმოებში რომელიც ასევე ძალიან უხდება აი გზავრობის პროცესს და შენ თითქოს გადაადგილდები ამ ადამიანებთან ერთად და იღებ მონაწილეობას მთელ ამ მისტიკაში. ნოდერწულეისკირზე გვახსენდება ჩვენ ხომ ერთ-ერთი ნაწარმოები. კი, ნოდერწულეისკირი ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება იყო ჩვენ არა მარტო მწერლობაში, არამედ ისტორიაში. მას აქვს დაწერილი აფთრები, ესეთ ნაწარმოები, რომლითაც გადაიღეს მონანიება და ქეთი ამაზე უნდა გკითხო, რატომ არ წერია მისი სახელი და გვარი. კი, მაშინ აკრძალულ წერლად ითვლებოდა ნოდერწულეისკირი და არ წერია, საერთოდ არ არის მოხსენიებული. ახლა არ ვიცი ეს გამოასწორეს თუ არა სიმართლე რომ ალბათ გამოასწორებდნენ. არ ვიცი, მაშინ არ ეწერა ყოველ შემთხვევაში და არა მარტო წერალია ნოდერწულეისკირი, არამედ რედაქტორი გახლდათ ძალიან ბევრი ქართული ჟურნალის, მაშინდელი ტელევიზიების, კინოსტუდიის მოკლედ მთელი არსებით იყო ჩართული. ბევრი ავტორი გახდა სხვათა შორის იმ პერიოდში მსხვერპლი იმ დროის და კი, რასაკვირველია და ეს ძალიან დიდი დანაკარგი არის ჩვენი კულტურისთვის, იმიტომ რომ ღმერთმა უწყის რამდენი ძალიან მაგარი რამ გვექნებოდა, რომ არა ესეთი სახის დევნა. და ნოდერწულეისკირი სხვათა შორის აირჩიეს 90-იან წლებში უზენაესი საბჭოს დეპუტატად და მან უარი თქვა ამ თანამდებობაზე და წავიდა ერთ-ერთ სოფელში წერაქვია თუ არ ვცდები, ქართული ენის და ლიტერატურის მასწავლებლად და ეს მე მგონი უპრეცედენტო ნაბიჯი არის, იმიტომ რომ მე არ მახსენდება ვინმე ვინც მსგავსად მოიქცა. შემდეგი ავტორი, რომელიც არის ჩემს სიაში, არის ჯერომი და ძალიან გამიკვირდა, როცა საბავშვო ლიტერატურის სტენდზე წავაწყდი. ეს ნაწარმოები არის სამნი ნავში ძაღლს თუ არ ჩავთვლით. თვითონ სათაურიც უკვე ძალიან სასაცილო არის და მაშინ მე-19 საუკუნეში ძალიან პოპულარული იყო ტემზაზე გასეირნება. და აი ამ პროცესს აღწერს სამი მეგობარი ძაღლთან ერთად ნავით მიემგზავრება, რომ დინარე გაიაროს და ისეთი სასაცილო ფელეტონისტური ამბები რომ შეიძლება ნამდვილად სუდად გახდეთ სიცილის გზავრებს ვაფიქრებინოთ რომ ცოტა რაღაცა გვიჭირს. ყურადღების ცენტრში მოხვდები აუცილებლად.
და ბოლო ავტორი, რომელიც სიაში ბოლო ადგილს იკავებს, ეს გახლავთ ჯეკ კერუაკი და რა უნდა წავიკითხოთ გზაზე თუ არა გზაზე. თავის თავში პასუხობს უკვე ეს ეს არის 57 წელს გამოცემული რომანი, რომელმაც ძალიან დიდი სიყვარული დაიმსახურა თაობების. არასდროს არ კარგავს აქტუალობას, იმიტომ რომ ჯეკ კერუაკი გახლავთ, რა ვიცი, ტრაფარეტი, ესე ვთქვათ, თავისუფლების. კრიტიკოსები კარგად არ შეხვედრიან ამ ნაწარმოებს და სიმართლე რომ გითხრათ, ლიტერატურულად ძალიან ღირებულია თქო ვერ ვიტყვი, საკმაოდ ბანალური სიუჟეტი აქვს, მაგრამ ეს იყო იმ დროის და მერე დანარჩენი დროის ძალიან, ესე ვთქვათ, გამომსახველო პროტესტი იმ ზედაპირული პრაგმატიზმისკენ, რაც მე მგონი ყველა ეპოქაში გვაქვს ადამიანებს და ამიტომ არ კარგავს არასოდეს პოპულარობას და შეიძლება რომ ტრანსპორტში გზაზეს კითხვისას მოგინდეთ დატოვოთ თქვენი ტრანსპორტი და ავტოსტოპით გააგრძელოთ გზა. სხვა შორის ეს სიამოვნება გამომიცდია და თვითონ ჯეკ კერუაკი ამბობს, სალ პარადაისი პერსონაჟი, რომ გონია რომ საკუთარი ქვეყნის მაჯისცემაზე უდევს ხელი, როცა ავტოსტოპით მგზავრობს, იმიტომ რომ ასე ყველაზე კარგად იცნობ შენს ხალხს. და ასე ყველაზე კარგად ხვდები რა დროში გიწევს ცხოვრება. სულ ეს იყო ჩემი ათეული. ძალიან დიდი მადლობა. პირადად მე წავიკითხე ეს წიგნები ტრანსპორტში და ძალიან უხდება, მინდა რომ დაბეჯითებით დავარწმუნო ყველა. თქვენს ათეულს ველოდებით უკვე Facebook-ზე ძვირფასო ტელემაყურებლებო, როდესაც ჩვენი ლიტერატურული გალერეის, ასე ვთქვათ, ცალკე ბლოკი ამოიჭრება და დაიდება ის კომენტარებში შეგიძლიათ თქვენი პირადი ათეული გაგვიზიაროთ თუ რისი კითხვა გსიამოვნებთ მგზავრობის დროს. მე მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით, წიგნი არ კვირას გისურვებთ. ისევ და ისევ.